ქორწილში ვარ დაპატიჟებული რა, ხონში. ნამდვილი ამბავია, რასაც გიყვებით რა. ხონში არის სოფელი ეგეთი ახალი ხონი და ეს პატარძალი ხო არის და სიძი არ არის რა და თამადა ვინც უნდა იყოს ხო, მაგარი ჭკვიანი განათლებული კაცია. ხო და ადრე ინჟ ფაბრიკის დირექტორი იყო და რამე და ჩართე. კაროჩე იმ დღეს ჩამოწერე ჩემი დადებითი და უარყოფითი მხარეები და რო გადავხედე როგორიც ისეთი ტიპი გამოვიდა, იცი, ძეს კი და მიმწოლი მიდი მოვდივარ. ის რატომ მოგრიპა? წინა რატომ მოგრიპა? ხო და ტიპი მოდის რა და შემატყო რა, რომ ცოტა ვერ ვარ რა. ხო და მომიახლოვდა და რა შვები ძამი ხომ მშვიდობაა მე? მშვიდობაო და კი მშვიდობაო მის გეშინოდეს მეთქი და ჯიბეში მედო აი ამხელა ძაფი და ამოვიღე ეს ძაფი და ვძებნე მუცელში. ამხელა კაცს მოკლავდა ბიჭო. ამხელა ძაფი. ხო და ვძეცგვე ეს ძაფი და ვა ვა და ფუ მეთქი სული შეუბერე რა. აუ ჩემი ბიჭო. სხვა დასვით დამიჯერეთ ხალხო. სხვა დასვით ცოტა ხნით შემცვალოს ამ. რაიმე დედა. ერთი. ხო და სული შეუბერე და ეს ტიპი ესე პიქსელ დაიშალა რა. მეთქი აქ რაღაც ხდება უეჭველი ეს რაც ხდება რეკლამა მეთქი და მართლა ესე დიდი ასობით დაიწერა Zigmund Technology. ხო და მერე შევედი კაფეში და კაფეში გოგო ზის რა, კაი ჯანმრთელი გოგო იყო, კაი ოჯახის შვილი, სავარაუდოდ. მამა ინჟინერი, დედა ზიასახლისი, ბერია დაიბადა. მე მეთქი, ოჯახისთვის იმდენს ვაკეთებ, რომ დედაშენი და მამაშენი ჩემზე საყუდურს არ უნდა ამბობდნენ მეთქი რა და ეს ბიჭი წამოიწია რა შვებიო რა, რა შვები მეთქი, შენ როგორ ახარ მეთქი. ბიჭო, ეგ წყება რა. რა ხდება? აუ ბიჭო, აუ. 1000 ლარი შენი აპლოდისმენტები და დაამთავრე. დამარტყა მეც დავარტყე და დაეცა თავი დაარტყა რა. მაგარი გამიწვდა რა, მე მუღამში ვარ რა, მოდი, მოდი თხა-თხაზე ნაკლები მგელმა შეჭამა მეთქი რა. ერთი მეცხარე გაზაფხულს ვერ მოიყვანს მეთქი, მთელი ანდაზები უთხარი რაღაც და ტიპი არ დგება რა. ხო და მივედი პულსი გავუსინჯე რა, მთლად საამაყო პულსი არ ქონდა და მოვიქესტე რა. ხო და მოვიქესტე თუ არა, ბედი რო არა გაქვს რა კაც, გამოვიდი თუ არა, ეს კეფავ ხიე იმას რა ქვია, ტექნოლოჯის წარწერას რა, წინა იმ რეკლამას. ხო და ეს კეფა. ხო და ეხლა ვფიქრობ, ტაქსით წავიდე, ტეხავს ხალხი რას იტყვის, რო კაცი მოკლა ტაქსით გაიქცაო. ავტობუსით წავიდე, დებილიო რა, კაცი მოკლა და ავტობუსით წავიდე. ხო და მეთქი ხარაშო ძმაო, არცად არ წავალ მეთქი დავრჩი. ხო და დაჟე პატრული რომ მოვიდა, ჩავუხდი დავაი, დავაი დაგადე მეთქი რა.